კაფე-ბარი ფლამინგო მალე ქუთაისის ცენტრალურ ნაწილს დატოვებს და ბუხაიზის ქუჩაზე გადაინაცვლებს. ალტერნატიული ფართის გამოყოფის შესახებ გადაწყვეტილება საკრებულომ უკვე მიიღო. ქუთაისის ცენტრალურ ნაწილში ტერიტორიის ფლობის ვადა კაფე-ბარს 2013 წელს ამოეწურა. თუმცა ხელშეკრულების გაგრძელების მოთხოვნით დავა ფლამინგოს ფლობელსა და ქუთაისის მერიას შორის წლების განმავლობაში მიმდინარეობდა. თავის მოგვარების მიზნით ფლამინგოს ქუთაისის მერიამ ალტერნატიული ფართი შესთავაზა და მალე ქუთაისის ცენტრალურ ნაწილში კაფე-ბარ ფლამინგოს დემონტაჟი დაიწყება. გადაწყვეტილება ქუთაისის საკრებულოს ერთხმად არ მიუღია. წელია უკვე თითქმის მეოთხე წელია უკანონოდ არიან იქ და დღეს ქალაქის ხელისუფლება 120 კვადრატის ნაცვლად აძლევს 300 კვადრატს. თან ამ დროს არანაირი ვალდებულება არ აქვს. ის არ არის იმ ფართის მესაკუთრე, ეს არის შანტაჟი. სასამართლოშია საქმე და მაშინ როდესაც სასამართლოშია საქმე, ხელისუფლება ნება უნდა იბოძოს პატივისცემა სასამართლოს და არანაირ სანაცვლო ფართზე აღარ უნდა იყოს ლაპარაკი. მე მაინც ვფიქრობდა მგონია და ხმამაღლა ვიტყვი, აქ არა მარტო იმ კაცის ვისიც არის ფლამინგო მისი ინტერესია, სხვის ინტერესიც არის, თორე ასე არ დაიწყებდნენ ამ ადამიანების მხარდაჭერაზე საუბარს. თავის მოგვარების აღნიშნულ ხერხს ქუთაისის მერი ორი მიზეზით ხსნის. პირველი თამარ მეფის ქუჩის რეაბილიტაციის პროცესის გაგრძელება და მეორე ქუთაისში კინოს რაც შეიძლება მალე გახსნის აუცილებლობა. ფლამინგოსთან დაკავშირებით ფლამინგოს ვადა გასული აქვს. ამაში მართალია ქალბატონინა და უბრალოდ სასამართლო პროცესი მიმდინარეობს თვითონ გვიჩივის და ამ ფლამინგოს გადასვლაზე არის დამოკიდებული კინოთეატრის გახსნა, იმიტომ რომ იქ უნდა მოეწყოს ავტოსადგომი და სხვადასხვა ინფრასტრუქტურა. ნამდვილად მიმაჩნია, რომ 2 წელი და 3 წელი სასამართლო დავას პლიუს მიმაჩნია, რომ ფლამინგო იქ ნამდვილად არალამაზებს და ჩვენ მთელი თამარ მეფის რეაბილიტაციას ვაკეთებ და დროულად უნდა მოხდეს მისი გადატანა. ამის მიუხედავად ბიზნესი არის, ადამიანები არიან დასაქმებული და ესე ხელის მოსმით და ხელის გაკვრით ამ თემის გადაწყვეტა არ შეიძლება. ამიტომ ჩვენ შევთავაზეთ, მაგრამ თუ სასამართლოში პროცესში აჩერებთ, დროზე აიღებთ ამას, შემოგთავაზეთ ალტერნატიული თემა, რომელსაც სასყიდლით აქ არის ფიქროთ, რომ ვინმე უფასოდ აძლევს რამეს, რაცაა დადგენილი ტარიფი, იმ ტარიფით გადაიტანთ თქვენს ამ კაფეს და მოაწყობთ იქ ინფრასტრუქტურა. ფლამინგო თამარ მეფის ქუჩაზე 2004 წლიდან ფუნქციონირებს. როგორც აღნიშნეთ, მას ამ ტერიტორიის ფლობის ვადა 2013 წელს ამოეწურა.